გამარჯობა მეგობრებო, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დღეს შემომიერთდი და ჩემთან ერთად უნდა გაატაროთ უახლოესი, სავარაუდოდ 1 საათი ან ცოტა მეტი. ეს არის მესამე ვებინარი, ვებინარების ციკლის, რომელსაც ჰქვია New Normal, და რომელიც პოსტკოვიდურ ეპოქაში ადამიანის მიერ გადასხვაფერებული ცხოვრებისთვის თვალის გასწორებას შეეხება. სხვადასხვა საკითხებს განვიხილავდი წინა ვებინარებზე, ამის წინა ვებინარი იყო ჩემი აზრითა ძალიან საინტერესო, რადგან ჩვენ დავძარეთ ისეთ საკითხი, როგორიც არის კულტურების მრავალფეროვნება და კონკრეტურად კულტურათა შორის განსხვავება იმ ფაქტორით, თუ რომელი კულტურა უწყობს ხელს და ადამიანებს აძლევს უფლებას, რომ იყვნენ ლაღები, და რომელი კულტურა ამ სილაღეს თრგუნავს, რა თქმა უნდა, ხშირად გაუმიზნავა და თავის დაუნებურად, ხო? და ქართულ კულტურაზე ჰქონდა ლაპარაკი, რომელსაც გადაუწყვეტეთ, რომ ეს არც თუ მაინც და მაინც სილაღის ხელშემწყობი კულტურაა, რომ ამ კულტურაში ბავშვობიდანვე გვასწავლიან, როგორ შეგურცხვეს, როგორ განვიცადოთ დანაშაულის ემოცია, და რომელიც საბოლოოდ გამოდის კიდევაც, რომ არის მარეგულირებული ემოციები, რომელიც სილაღეს და სიხალასესა და სპონტანურობას პირდაპირ ურტყავს, და ეს უკვე პირდაპირ კავშირშია ჩვენს მიერ ბედნიერების განცდასთან. Ბედნიერებას რაც შეეხება, ისეთი ცოტა სადაო თემა, იმიტომ რომ თეოსოფიოში ვერ ნახავთ თქვენ სოციოლოგიურ, ფსიქოლოგიურ, ანთროპოლოგიურ, ფილოსოფიურ ლიტერატურას, რომელიც ბედნიერებას ერთნაირად განსაზღვრავს, ასე რომ სხვადასხვა საზღვრელი აქვს, თქვენ შეგიძლიათ როგორც თქვენ გესმით ისე წარმოიდგინოთ, მაგრამ ჩვენ დაშვება გავაკეთეთ ესეთი თეორიული, რომ ბედნიერება არის სილაღესთან ასოცირებული, სიხარულთან და სპონტანურობასთან. ეს ხო დაშვება, რომელთან ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ჩვენს წინა ვებინარში. Დღევანდელ ვებინარს რაც შეეხება, აი აქ უკვე კულტურისა და პატრიარქატის გარდა ჩვენ ვისაუბრებთ ასევე მაღალტექნოლოგიურ ეპოქაზე, და დღევანდელ ვებინარის სათაურიც არის ცოტა ისეთი უცნაურად ჟღერს, ეს არის ბედნიერების მაღალტექნოლოგიური მტერი, და ჩვენ განვიხილავთ კონკრეტულად სოციალურ ქსელებს და სოციალური ქსელების ზეგავლენას ადამიანებზე და მათ მიერ ბედნიერების განცდის შესაძლებლობაზე ან ხარისხზე. Სტრუქტურა ასეთი იქნება, მე სემინარულ ნაწილს დავიწყებ და თქვენ თვითონ სემინარულ ნაწილთან ერთად თუკი კითხვა გაგიჩნდათ ან კომენტარი, შეგიძლიათ, რომ Life Intelligence Hub-ის, ანუ სადაც გადის ეს ვებინარი ლაივი, ქვეშ კომენტარის სახით მიაწეროთ თქვენი კითხვა, ან თუ კი ეს კითხვა არის უფრო ინტიმური და პირადი, შეგიძლიათ, რომ Life Intelligence Hub-ში ასევე მესიჯად გამოაგზავნოთ, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები აქვს ხედან კამერის მიღმა და არც ერთი თქვენი კითხვა უპასუხოდ არ დარჩება. კითხვების ავტორებს მე როგორ წესი არ ვასახელებ ხოლმე, იმიტომ რომ ეს კითხვები არის ანონიმური, ასე რომ არ დაიზაროთ თუ კითხვა გაგიჩნდათ, შესაძლებლობა გაქვთ, რომ კითხვაზე უპასუხო, ხო? Მოდი დღეს გადავიდეთ ბედნიერების მაღალტექნოლოგიურ მტერზე, რომელიც არის თანამედროვე ეპოქა, და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს არის ასევე სოციალური ქსელები და ადამიანების მიერ მათი მოხმარების ლოგიკა, რომელიც არ თუ ისე სასურველი გამოჩნდა. ორი кейსი დავიწყებ. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ორივე არის, ხანდახან ვიყენებ ხოლმე შედგენილ кейსებს, რომ ადამიანების ბიოგრაფია ისე დამახინჯდეს, რომ ვერავინ ვერ გაიგოს და იცნოს, თუ ვიზზე ვლაპარაკობ. ეს მნიშვნელოვანია საქართველოსნაირ პატარა ქვეყნებში, სადაც ნუ ხშირად გადავიკვეთებ და ადამიანს ამოცნობარი ძალიან ადვილი. მაგრამ დღეს უკვე, რადგანაც ნეიტრალური кейსებია, გამოვიყენებ რეალურ ცხოვრებისეულ кейსებს, და ეს არის პირადი ჩემი გამოცდილებიდან ორივე. Პირველი არის შემდეგი, ერთ-ერთ სასტუმროში ვისვენებდი. Ეს იყო ზაფხული და იყო უამრავი ადამიანი. Და როგორც წესი, საღამო ასეთ სასტუმროში არის ხო ძალიან საინტერესო, როცა სასადილოდ დასხდებიან, სავახშმოდ უფრო სწორად ადამიანები, არის მთელი სერია დაბადების დღეების მილოცვის და Happy Birthday to you, შეიძლება ისმოდეს, არ ვიცი, ჩართავენ რაღაც 20-ჯერ, 25-ჯერ და აღმოჩნდება ხოლმე, რომ ბევრი ადამიანი ჩამოვიდა ზუსტად ამ სასტუმროში, რომელიც ქალაქ გარეთ მდებარეობს, ბუნებაში, იმისათვის, რომ დაბადების დღე გადაიხადოს და ეს რაღაცა პატარა ის არის, რა ქვია, რიტუალივით არის და შენ იცი, რომ საღამოს აუცილებლად შესწრები ერთ დაბადების დღეს მაინც. აი ზუსტად ესეთი საღამო იყო, ესეთი ვახშამი, როდესაც შემოიტანეს ძალიან ბევრი ბუშტი, რაღაც სახმაურო, რაღაცა სხვადასხვა ატრიბუტი და როგორც მივხვდი, ოთხიანი ბუშტით, რომელიც შემოვიდა, ოთხი წლის ბავშვს უხდიდნენ დაბადების დღეს მისი მშობლები და სავარაუდოდ მისი ნათლები, მეგობრები და ასე შემდეგ.
და აუცილებელი ატრიბუტი მისი, რა თქმა უნდა, არის ტორტი, რომელიც შემოაქვს ხოლმე ამ დროს ოფიციანტს და ნუ რაღაცა განათებულია ყველაფერი, ამ დროს გაისმის მუსიკა, სანთლებია და ბავშვმა საზეიმოდ უნდა ჩააქროს ეს სანთლები და ეს იყო არ ვიცი ალბათ პირველი შემთხვევა. მე მგონი უკანასკნელი არ იქნება თუ დაკვირვება დავიწყე ასეთ საკითხებზე. მაგრამ ამ ბავშვმა სანთელი ჩააქრო 4-ჯერ. ეხა რას გეუბნებით? როცა სანთლები შემოვიდა და მას წინ დაუდეს ჩასაქრობად და მიულოცეს დაბადების დღე, მათ შორის მუსიკალური კომპოზიციით და ბავშვმა ეს სანთლები ჩააქრო და ყველა მათ შორის დარბაზმა დაში დაუკრა, აღმოჩნდა რომ კადრი კარგად ვერ აიღო მისმა მშობელმა და ძალიან გულდაწყვეტილმა ოფიციანტს თხოვა რომ მოდი კიდევ ერთხელ ავანთებს სანთელს და კიდევ ერთხელ შემოდიო. ოფიციანტმა ამაზე უარი არ უთხრა, რა თქმა უნდა, არ ვიცი ალბათ ბავშვზე რო იყო ლაპარაკი, იმიტომ და მეორედ გამეორდა იგივე რიტუალი, ასევე მუსიკალური კომპოზიცია, მეორედ ჩააქრობინებს ამ ბავშვს სანთელი, გაჩერდა ისევ, აღმოჩნდა რომ კადრს არაუშავდა, მაგრამ მშობლებმა გადაწყვიტეს რომ მოდი ეს კადრი გარეთ რო ყოფილიყო უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ გარეთ არის სიმწვანე, განათებული არ არის და რაღაცა უფრო რომანტიკულ კადრს აიღებდნენ და ოფიციანტი თავის ტორტიანად და სანთლებიანად გაიყვანეს გარეთ და ნუ იქ მე რასაც შევესწარი, კიდე ორჯერ გამეორდა ეს ამბავი. ანუ ერთსა და იმავე 4 წლის ბავშვს საღამოს სადღაც 4-ჯერ ან 5-ჯერ აუნთეს ტორზე სანთლები, ჩააქრობინეს, ტაში დაუკრეს და ერთი საღამოს განმავლობაში 4-ჯერ მიულოცეს დაბადების დღე და ეს არ იყო გამოწვეული იმით, რომ ძალიან უნდოდათ, რომ ამ ბავშვისთვის 4-ჯერ და 5-ჯერ და 10-ჯერ მიელოცა დაბადების დღე. არამედ იმიტომ, რომ კადრმა ვერ აიღო ის, ანუ რაღაცა ვერ დადგა ის კადრი, რომელიც მათ უნდოდათ და რომელსაც ავარაუდოდ ერთ-ერთ სოციალურ ქსელში გამოამზეურებდნენ. და ეს იყო საინტერესოსი кейსი, რომელსაც მე გადავაწყდი, რომელიც აი პირაპირ ყვიროდა იმის თაობაზე თუ დიგიტალური ეპოქა რას უშვება ადამიანებს. მოდი მეორე кейსი აქვე მოგიყვებით. ეს უკვე ჩემი მეგობრის ბავშვობის кейსია, რომელიც ტყეპარკში წაიყვანეს სკოლიდან, იმიტომ რომ რაღაც ზუსტად გაის პერიოდი, როცა ბავშვების ერთად შეკრება მოხდა და სკოლამ გადაწყვიტა, რომ ტყეპარკში წაიყვანეთ ეს ბავშვები. ბავშვები არიან 14-15 წლის. და ძალიან ბედნიერები დიდხანს ემზადებოდნენ, წავიდნენ ტყეპარკში და უკარო დაბრუნდა. ამ ჩემს მეგობართან ვიყავი მისული და მისი შვილი და მისი მეგობრები იყვნენ მოსულები და ეს შვილი იყო ძალიან ისე ცხურჩამოშობული, ძალიან საწყალი და შევეკითხე რომ რატო ხარ მე ეს, ანუ ტყეპარკი არ მოგეწონა, რაღაცა მოხდა იქ ისეთი. და მიპასუხა რომ სულ წყალში ჩამეყარა ყველაფერიო, მთელი ექსკურსიაო. ნუ თქვი როგორ მეთქი, ანუ წვიმა მოვიდა, რა წარმოვიდგინე ხა როგორ შეიძლება წყალში ჩაეყაროს ადამიანს ტყეპარკში ექსკურსია, ხო წვიმა მოვიდა და არ ვიცი რაღაც სიცივე იყოს, შეწუხდე, დისკომფორტი იქნება, ნუ უცებ გამოვარდე, რაც ქონდა დაგეგმილი ვერ გააკეთო, ხო? და მითხრა ესეთი რაღაცა, რომ შესული არ ვიყავი დღეში ორ წყალში ტელეფონი ჩამივარდა და გამიფუჭდაო. და მისი დასკვნა იყო, რომ სუტყუილად იარა დღეში. ანუ ეს ექსკურსია არაფრად არ ღირდა, იმიტომ რომ მან ვერსად ვერასახა, ლაივი ვერ გაუშვა, როცა მისი თანა მეგობრები, თანაკლასელები ამბლავის უშვებდნენ და თვითონ ეს ვერ გააკეთა, ვერ წამოიღო ის კადრები, რომელიც უნდოდა, აქედან გამომდინარე მისი მთელი ეს თავგადასავალი ტყეში წასვლის არაისახა და არ დაიდო სოციალურ ქსელებში და ეს იყო დახარჯული, ტყუილად შემოკარგული დრო, ჩამეშალა ყველაფერი, აი ესეთი განსაზღვრებით წამოვიდა ადამიანი და 14 წლის ბავშვმა ლაპარაკი, რომელიც არის თბილისელი, რომელსაც თქვა ტყე ხშირად არ ეღირსება ხოლმე, ეს ტყე მისთვის არის ესეთი განსაკუთრებული გარემო, ხო, ძალიან თან ტყეპარკი, რომელიც არის ძალიან დიდარი და ძალიან ესეთი უცნაური ადგილი უნდა ყოფილიყო მისთვის და მისი მეგობრებისთვის. რატომ არის ეს кейსი, ორივე кейსი ესეთი საინტერესო ჩემთვის და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც აი ესეთ სიტუაციას გადავაწყდებით ხოლმე, ხო? მოდი ვნახოთ ესეთი რაღაცა. ამ ბავშვების შემთხვევაში, აი ამ ორ кейს რაც აერთიანებს, არის შემდეგი, რომ მათ ჰქონდათ რაღაცა ტიპის გამოცდილება. ერთი შემთხვევაში ეს იყო დაბადების დღე, ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული გამოცდილება მის ცხოვრებაში და მეორე შემთხვევაც ის თუ გაუბედავ და ვიტყვი, რომ ასეთივე ღირებული გამოცდილება, იმიტომ რომ პანდემიის დიდი შესვენების შემდეგ ბავშვები ერთად სადღაც წავიდნენ და ეს ერთად იყო ტყეპარკი, თავისი სილამაზი და არაორდინალური გარემოთი, ხო? ამ ორივე ღირებულ გამოცდილებას თავისი ღირებულება მიენიჭა მხოლოდ იმ შემთხვევაში და ენიჭებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მას მოსდევდა აუდიტორიის მხრიდან სოციალური დადასტურება. ანუ კიდევ ერთხელ ვიტყვი,
თუკი ამ გამოცდილებას არ დაინახავდა სოციალურ ქსელებში, რაც შეიძლება ფართო აუდიტორია, რაც შეიძლება მეტი, მათ შორის უამრავი უცხო ადამიანი, ამ ორ გამოცდილებას თავისთავადი მნიშვნელობა არ ჰქონდა. Ერთ შემთხვევაში ბავშვი შობლებისთვის 4 წლის ბავშვზე ალაპარაკი და სავარაუდოდ რო გაიზრდება ალბათ და შეეჩვევა იმ ბავშვისთვისაც, იმიტომ რომ იმ ბავშვმა არაფერი უცნაური არ დაინახა იმაში, რომ 4-ჯერ ჩააქრობინეს ტორტი, არ ვიცი ეს რატო, შეიძლება მიეჩვია ამის კეთებას. Da მეორე შემთხვევაში ტელეფონის არქონის გამო მთელი გამოცდილება ორდღიანი, რომელსაც უნდა შეევსო 14 წლის ბავშვის ცხოვრება, განულდა, განეიტრალდა იმის გამო, რომ არანაირი კადრი არ დაიდო დამადასტურებელი ამის თაობაზე, ხო? Ანუ ესეთი განზოგადება შეიძლება გავაკეთოთ ამ кейსებიდან, რომ დღევანდელ სამყაროში დასრულების და სამწუხარო ბავშვების ცხოვრებაშიც მათი გამოცდილება, მათ შორის ყველაზე ღირებულიც კი ღირებულებას არის მოკლებული, თუკი ის არ არის სოციალურად დადასტურებული ნივთმტკიცებებით, რომელსაც წარმოგვადგენთ არამხოლოდ ახლობლების წინაშე, არამედ აბსოლუტურად უცხო ადამიანების და უცხო აუდიტორიის წინაშე, ხო? აი ესეთი მე ვიტყვი რომ დრამატული кейსებია, რომელიც წინ წაუძღვება დღეს ჩვენს დღევანდელ ვებინარს. Მოდით გავყვეთ ახლა ლოგიკურ ჯაჭვს და ნახოთ ესეთი რამ თუ რატომ არის ესეთი მიმზიდველი სოციალურ ქსელებში? Ჩვენი ბიოგრაფიული მომენტების გამოფენა. Rato miveltvit amas da rato ar gugonia ro rame gadakhvda tavs mnishvnelovani tuki amas mshveloba garedan vigatsam armianicha da usvat laikebitan gulebit, kho? A ra khdeba, rotsa sotsialur kselebshi gamoamzeurebt chvens tskhovrebas dan tskhovrobiseul kadrebs, kho? A პირველში რაც ხდება, ეს კომენტარებისა და შეფასებების სახით ჩვენ გარემოდან ვიღებთ სხვადასხვა ტიპის ემოციას. Ну, პირველი არის ახთოვანება, მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გული მოდის, მოდის ძალიან ბევრი ლაიქი, მოდის კომენტარი, ვაიმე, სადახარ, აუ რა მაგარია, მეც ვიყავი მან, მაშინ წვიმა იყო ან და უშუალოდ ნეტა მეც მოხვდე მან და ასე შემდეგ, ხო? შეფასება მოდის ასევე, აღიარება, უი რა მაგარია, ანუ აი მოახერხე და გახვედი. Ან ხედავ შენ სად გადაუხადე თავის შულს დაბადების დღე, ხო? ას 11 არც ნაკლები 5 ვარს კლავიანი რაღაცა სპა რეზორტია. ეს არ არის ჩაულებრივი, უნდა უშვათ რაღაცა რესტორანი ან სასტუმრო, ხო? Და ცოტა გულსხვიცი გულდაწყვეტაც, რომ აი თვითონაც უნდა, მაგრამ რაღაცის გამო არ გამოსდის. ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, რის გამო შეიძლება რომ არ გამოსდიოდეს, ხო? Ამ ყველაფერს ჩვენ ვიღებთ ინფორმაციის სახით და ეს ინფორმაცია მოდის კომენტარებით და მოდის ასე ვთქვათ გულებით, ლაიქებით და იქ სხვადასხვა ემოტიკონებით, რომელთაც ძალიან მდიდარია ინტერნეტის სამყარო, ხო? მოდი ნახოთ ესეთ რაღაცა. რა ხდება ამ დროს ადამიანში? როდესაც ის აი ამადერ კომენტარს მიიღებს და რა არის ჩვენი რეაქცია იმაზე თუ როგორ გვაფასებს ჩვენი აუდიტორია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ბევრჯერ გამიმეორებ მათ შორის ადამიანები რომელსაც თავალით არ გვინახავს საერთოდ არ ვიცნობ და შეიძლება ცხოვრების განმავლობაში ისე ვიცხოვროთ რომ ვერც კი ვნახოთ, ხო? Მოდი სითბო და სიამოვნება, იმიტომ რომ ახტოვანება, გაკვირვება, შეფასება, აღიარება არ არის ის მოვლენები, რომელიც ნეიტრალურს დაგვტოვებს ჩვენ. ამის გამო ჩვენ გავიცდით სითბოს, სიამოვნებას, განსაკუთრებით სხვის მიერ აღიარება რაღაცა სიხარულად აღიქმება. გვიხარია ძალიან, რომ ვიღაცამ გვაღიარა, ვიღაცამ მიფიქრა, რომ შევდექით, რადგან შულს ასეთ სასტუმროში დაბადების დღეს უხდით. ვიღაცამ აღიარა ის, რომ უშუალოდ როგორ გვეცვა ან გვეხურა, ვიღაცამ არ ვიცი, აღიარა ის, რომ ზოგადად ეს მოვლენად ვაქციეთ, რომ ბავშვს ასე დიდი დაბადების დღე და ლამაზი გადაუხადეთ, ხო? ან თუნდაც დავხვდეთ ტყეში მოგზაურობისას რაღაც უცნაურ ხეზე ავეჩოჩხეთ და იქიდან გამოვდეთ ან ლაივი ან სელფი. ესეც აღიარებაა, რომ ნახე ეს ადამიანი სად არის და რას აკეთებს, რა საინტერესოა ცხოვრება. ამით მესიჯს გზავნი გარემოს, ხო? ამ გარემოს მესიჯზე, როდესაც შენი იღებ უკუგებას, ფიდბექს, ხო, ძალიან გიხარია. და ეს ბუნებრივი და გასაგებია, რომ ეს ადამიანს ესე მართება. Და რა მოგვდის ამ დროს? Ანუ საკუთარი თავის მნიშვნელოვანება, ჩვენში ჩვენი თავის მნიშვნელოვანება მატულობს და დაფასებულობის შეგრძნება ძალიან მატულობს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ემოციები. მაგრამ მხოლოდ ამაზე არ ვჩერდებით. იმიტომ რომ მოდით გავიხედოთ ახლა გვერდით და ვთქვათ ესეთი რაღაცა. როდესაც ჩვენ სოციალურ ქსელებში გადაგვაქვს ჩვენი გამოცდილება და შემდეგ უკვე იქ ვერთვებით იმ ყველაფერში, რაც სოციალურ ქსელებს მოყვება, ხო, ემოციურად თუ აზრით, რა არ ხდება ჩვენს გამოცდილებაში. აი, სოციალურ ქსელში გაზიარებისას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა არის ისეთი, რომელიც არ ხდება და რომელიც ღირებული იყო, რომ მომხდარიყო ჩვენს ფსიქეში, ხო? პირველ რიგში ეს არის შემდეგი, ჩვენი ყურადღება
მიპყრობილია სხვის რეაქციაზე, სხვის მიერ ამ მოვლენის შეფასებაზე, რაც თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ გვართმევს რაღაცის შესაძლებლობას. Აი, რის შესაძლებლობას გვართმევს ეს? Პირველ რიგში ეს არის ჩაღრმავების და განცდის შესაძლებლობა. Ჩაღრმავების საკუთარი გამოცდილების. Განცდის, რომ განვიცადოთ, რომ ეს ყველაფერი მართლა ჩვენ გადაგვხვდა თავს და ამის აი ანალოგი მინდოდა მომეყვანა, რომ ცოტა უკეთესად განმემართა, რას გულისხმობ და ესეთი ანალოგი მომივიდა თავში გასტრონომიული. Წარმოიდგინეთ, რომ გადაწყვიტეთ ძალიან გემრიელი სადილის გაკეთება, ძალიან გემრიელი კერძის გაკეთება. Წახვედით, იშოვეთ ყველა ინგრედიენტი, მათ შორის ესეთი რთული, რთულად საპონი ინგრედიენტები, ბევრი დრო დახარჯეთ სამზარეულოში, მიიღებთ ყველა ინსტრუქციას და ბოლოს და ბოლოს როგორც იქნა ელოდეთ და რამდენიმე საათის შემდეგ ეს კერძი მართლა გააკეთეთ და ხარ ძალიან ამაყები, ხო? აი აქამდე თითქოს ეს ჩვენს გამოცდილებას წინა ორ кейზე რაც მოუყევი, ეს ყველაფერი მიყვება. ოღონდ იმის მაგივრად რომ ეს კერძი დაგეგემოვნებინათ, გამოიტანეთ და დადგით ქუჩაში. მაგიდაზე სადაც ყველა გამვლელ გამოვლელს შეუძლია რომ იგემოს მცირე ნაწილი და გითხრათ თქვენ მოგცეთ უკუგება, უკუკავშირი იმის თაობაზე, თუ იყო ეს კერძი გემრიელი, თუ არ იყო ეს კერძი გემრიელი. თუ რა აკლდა, ან პირიქით რა ქონდა ზედმეტი, ან და უფრო რამდენად გემრიელი იყო და როგორ გამოგივიდათ. ოღონდ ამ კერძის დაგემოვნება სხვების მიერ ისე დამთავრდება, რომ თქვენ ლუკმას, ერთ პატარა ლუკმასაც ენის წვერზე ვერ დაიწვეთებთ და ვერ დაიდებთ და ვერ შეიგრძნოთ რა გააკეთეთ. ჩემთვის აი ესე გამოიყურება ადამიანების და სოციალური ქსელების ურთიერთობა, როდესაც ჩვენ ვახდენთ საკუთარი გამოცდილების სოციალურ ქსელებში გადატანას. Ანუ ჩემთვის ეს აისახება შემდეგნაირად, რომ ჩვენ ვერ განვიცდით ბოლომდე, ჩვენ ვერ ვფიქრდები და ვერ უღრმავდებით ბოლომდე და ჩვენ თავ საშუალებას არ ვაძლევთ, რომ ბოლომდე შევიგრძნოთ და განვიცადოთ ის თუ რაც გადაგვხვდა თავს. იქნება ეს მცირე ამბავი, მცირე გადაადგილება, თუ მცირე ცვლილება, თუ რაღაცა დიდი ცხოვრებისეული მოვლენა. და ეს არის ძალიან საინტერესო ჩემთვის, როგორც ფსიქოლოგისთვის, იმიტომ რომ ეს უკვე ჯამრთელ ფსიქიკურ ჯამრთელობასთან ახლოსაც კი არ დგას, რასაც მე გეუბნებით. მოდით გადავიდეთ ახლა იმ რეალობაში და დაუშვება გავაკეთოთ, რომ ეს ყველაფერი არ მოხდა და ადამიანმა გადაწყვიტა, რომ მართლა ბოლომდე შეეგრძნო თავისი გამოცდილება. რა ეტაპებისგან შედგება ეს გამოცდილება? პირველი ეტაპი არის შემდეგი. როდესაც ჩვენ სადღაც რომელიმე სიტუაციაში ხვდებით და ჩვენ ალბათ ვაღიარებთ იმას, რომ ადამიანს აქვს ორი სამყარო, ხო? ერთი არის შინაგანი სამყარო, მეორე გარე სამყარო. როდესაც ჩვენ ხვდებით იმ სამყაროში, რომელიც არის გარე სამყარო, ჩვენ აუცილებლად ამ სამყაროსთან შევდივართ ინტერაქციაში. და ეს არის ძალიან ღირებული ინტერაქცია, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ცხოვრების საათები, წუთები, ჩვენი განწყობა, ჩვენი ფსიქე არის ჩართული ამასთან ურთიერთობაში, ხო? გარდა იმისა, რომ ჩვენ გამოცდილებითაც შევდივართ ამ ურთიერთობაში, ეს იქ არ მთავრდება, როდესაც ეს გამოცდილება მთავრდება. ანუ იგივე და უფრო 14 წლის ბავშვი, რომელიც წავიდა ტყეპარკში და ტყეპარკიდან უკან წამოვიდა, მისთვის ტყეპარკის გამოცდილება იქ არ დამთავრებულა, იმიტომ რომ ამ ბავშვს აქვს ფსიქე და ცნობიერება და ამის გამო მას შეუძლია წარსულ მოვლენებზე რეაქციის მოხდენა და წარსულ მოვლენებთან, დროში წარსულ მოვლენებთან ურთიერთობა, ხო? წარმოვიდგინეთ, რა შეიძლება რომ მოხდეს მას შემდეგ. მას შემდეგ, რაც წამოვიდა ეს ბავშვი ტყეპარკიდან, სადაც უამრავი რამე განიცადა და იგრძნო, ხო? მას შემდეგ მას მეხსიერებაში აქვს შემორჩენილი ეს განცდები, მეხსიერებაში აქვს შემორჩენილი ასევე ემოციები, რომელსაც ის განიცდიდა და მუდმივად წინ და უკან გადადის, ანუ იცვლის ასტრონომიულ დროს და ფიქრობს წარსულში და ამჩნევს ისეთ რაღაცებს, რომელიც მეხსიერებამ შემოუნახა და მაშინვე არ ქონდა რეაქცია ტყეშივე, არამედ წამოიღო და რეაქცია ქონდა შემდეგ. ანუ ადამიანები ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ჩვენ გამოცდილებასთან ურთიერთობაში, თუნდაც ეს გამოცდილება იყოს წარსულში მოთავსებული, იმიტომ რომ ეს თვითონ ესე დროით საზღვრებში არ არის შემოფარგლული, ხო? ვიხსენებთ ისეთ მოვლენებს, მათ შორის რომელიც არ მომხდარა, მაგრამ ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ შეიძლება მომხდარიყო ან მომხდარა. ხელახლა განვიცდით, ნაკლების იმძაფრით, მაგრამ მაინც იმას, რასაც ის განვიცდით, მაგალითად შეიძლება გამოვიხმოთ ის სუნი, რომელიც ტყეშია და რომელიც არ ძალიან განსხვავებული. შეიძლება და უფრო ვიზუალი გამოვიხმოთ, რომელიც იქ დავინახეთ და ძალიან განსხვავებულია იმ უფრო იმ ცემენტის სამყაროდან, რომელიც დიდ ქალაქებშია, ხო, წარმოდგენილი. და აი მას ქვია ინგლისურად active engagement with your experience. ანუ აქტიური ჩართვა
ცულობა შენს გამოცდილებასთან. ანუ შენი გამოცდილება არ იკეტება, როცა შენ ფიზიკურ სამყაროში ტოვებ იმ ადგილს, სადაც გამოცდილება მიიღე. არამედ გამოცდილება მოყვება შენ ფსიქეში ცოცხლობს, არამხოლოდ ცოცხლობს, არამედ ძალიან მდიდრდება და გამდიდრებს ასევე შენ. Რაღაცა პერიოდის განმავლობაში რო წარმოიდგინოთ, ხო, აი რაღაც როგორც კარდიოგრამის გრეხილი, აი ესე შეიძლება ზევით ქვევით წავიდეს ის შეგრძნებები და ის ემოციები და თუნდაც ის აზრები, რომელიც აი ამ გამოცდილებამ მოიტანა, ხო, შეიძლება გამოცდილებამ რაღაც გაგახსენოთ, შეიძლება ხანდახან ძალიან აქტიურად შეიგრძნოთ რა ხდებოდა იქ. Да, да, вот, როგორ კარგად იყავით, ან რაღაცა არ ვიცი, რაღაც სევდა იგრძენით, შეიძლება რაღაც უკმაყოფილება იყოს. მნიშვნელობა არ აქვს პოზიტიური თუ ნეგატიური ემოცია. განსხვავებული ემოცია, რომელსაც თქვენ შემდეგ აცოცხლებთ. მას შემდეგ, რაც თქვენი დღე პარკი დამთავრდა და გადმოხვედით ისე დაუშვათ ქალაქად, ხო? და გავა რაღაცა ეტაპი და შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწრიტება ეს გამოცდილება და თავის არსებობას თქვენს ფსიქეში აქტიურ აქსებობას წყვეტს. ის უკვე გადადის შემდეგ, აი ესე სავარგულები დავარქოთ ესე საყოლპურო ენით, მეხსიერების სავარგულებში, რაც ის არის შემონახული და სადაც გარკვეულ შემთხვევებში შეუძლია რომ ასევე ამოტივტივდეს და გვესაუბროს და გვითხრას რომ მე ახავარ. ანუ მეხსიერება მამუგუდოს მაშინ, როცა ამისი, ვთქვათ, იქნება რელევანტური სიტუაცია, როდესაც დაუშვათ რამე იმპულსი ამაზე გვაიძულებს, ხო? ასევე მეორე რამ რაც ხდება გამოცდილებითაც არის შემდეგი. ადამიანი იწყებს საუბარს იმის თაობაზე, თუ ის სად იყო და რა გამოცდა, ხო? ეს საუბარი არის არა ხატობრივი, ანუ ის მხოლოდ ეს ვქო სურათებს კი არ გამოფენს, ეხა ძალიან ისეთი აქტიურია ამ სურათების გამოფენა. არამედ ის იწყებს თავის გამოცდილების გაზიარებას, როგორც ამბის გაზიარებას მეორე ადამიანისთვის. და ესეც ცალკე ივენთია, ეს ცალკე გამოცდილება. იმიტომ რომ შენ როდესაც გინდა რომ სრულიად რეპროდუქცია გაუკეთო, ანუ სრულიად ასახო და გადმოიღო შენი გამოცდილებიდან ის რაც გადმოცადე, ეს არ გამოგდის. იმიტომ პირველ რიგში ადამიანი არ არის მაინცამაინც აკურატული არსება. ამიტომ ხშირად წარმოსახვით ამდიდრებ იმას, რაც იქ მოხდა, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება იყოს პატარა გამოტოვებული, ასე ვთქვათ, პაუზები, ამ პაუზებს შენი წარმოსახვა ამდიდრებს, რაღაცას გადაასხვაფერებ, რაღაცა პირიქით დაგავიწყდება და უკვე ნარატივში გადმოგაკ ამბავი. ანუ უზარმაზარ შემოქმედებით პროცესში ხარ ჩართული, ხო? ისევ საკუთარ მეხსიერებას ეკონტაქტები, მაგრამ ამჯერად უკვე საზოგადოებასაც ელაპარაკები ამის თაობაზე, ხო? აი ესეც არის ძალიან მდიდარი პროცესი. ანუ არ ვიცი ხა ამით ვერ ამოვწურავ ალბათ იმას, თუ რას ნიშნავს ადამიანისთვის ერთი კონკრეტული გამოცდილება, სად მთავრდება, რამდენ ხანს ცოცხლობს და რა არის, ასე ვთქვათ, მის სიცოცხლეში ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ფსიქესთვის, ხო? მაგრამ ადამიანები გამოცდილებიდან გამოცდილებაში გადავდივართ. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ფსიქოლოგიური არსებობის საფუძველი, რატო კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ჩვენ მეტნაკლებად ორმოცემულობაში ვარსებობთ. ერთი არის ადამიანის ურთიერთობა საკუთარ თავთან, იმიტომ რომ ჩვენ ცნობიერი არსებები ვართ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენს თავს როგორც ობიექტს ან სუბიექტს ისე დავაკურვიოთ, ან ჩვენ შეიძლება ორი ვიყოთ. მე შეიძლება ახლა საუბრობდე და ასევე შეიძლება ვაკურდებოდე ჩემს თავს როგორ ვსაუბრობ, ხო? ეს შესაძლებლობა ცხოველებს არა აქვთ, ყოველ შემთხვევაში აი ესეთი სიგრძე სიგანით. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ რომ ადამიანის ცნობიერებისთვის არის მნიშვნელოვანი ასევე თვით დიალოგი. ანუ ეს არის ის არსებობა რომელიც ადამიანს აქცევს ადამიანად. და აი გამოცდილება როგორც ესეთი, ხო, თვით დიალოგში გრძელდება შემდეგ უკვე მას შემდეგ რაც მისი ფიზიკური საარსებო ნაწილი ან მთავრდება, ან მთავრდება რაღაცა მარკერით და შემდეგ უკვე სხვა იწყება, ხო? ანუ ადამიანის ფსიქეში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას თუ ადამიანი თავის ფიზიკურ გამოცდილებას როგორ მოიტანს. ეს უკვე არის ადამიანის საკუთარ თავთან ურთიერთობა, საკუთარ შემეცნებასთან, საკუთარ ემოციასთან ურთიერთობა და ნუ შეიძლება ძალიან ბევრი გავაგრძელო, ხო? მეორე საარსებო, ასე ვთქვათ, მოდალობა, საარსებო ფორმატი, რაშიც ადამიანები ვარსებობთ, ეს არის გარემოსთან ურთიერთობა, ხო? ანუ საკუთარ თავთან ურთიერთობა აუწერეთ უკვე რა არის? ეს არის ჩვენი ფსიქეს, ჩვენი განცდის, ემოციის დაკურვება ან ჩვენი შეგრძნებების დარეგისტრირება. მეორე ეს არის სამყაროსთან ურთიერთობა. სამყარო ჩვენ სხეულს გარეთ მდებარეობს და გარე ზუსტად ის არის, რასაც გულისხმობ, ანუ სადაც ჩვენი ხელი დაუშვა და სხეულის ნებისმიერ ნაწილში მთავრდება, იქ იწყება უკვე ის სამყარო, რომელიც ჩვენ აღარ გვეკუთვნის, რომელიც ჩვენი ფსიქე არ არის, ხო? ეს უკვე მეორე განზომილებაა, რომელშიც ადამიანს უწევს გარემოსთან ურთიერთობა. აი ეს არის ორი მოცემულობა და ჯანმრთელი ფსიქე გულისხმობს, რომ ადამიანი მუდმივად დიალოგში შედის, ადამიანში მუდმივად შედის
დიალოგში და წარმოდგენილია თავისი სისავსით, როგორც ერთი ნაწილი, ანუ ადამიანის სამყაროსთან ურთიერთობა, ასევე ადამიანის საკუთარ თავთან ურთიერთობა. Და აი ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ, რომ ადამიანმა თავისი გამოცდილება წამოიღოს ფსიქეში და ფსიქოლოგიურად დაამუშაოს, ან ყოველ შემთხვევაში უფლება მისცეს, რომ აცოცხლოს. ეს ადამიანის უნარი, ანუ ადამიანის ფსიქეში, ასე ვთქვათ, ავტონომიურად რაღაცა პროცესების წარმართვა არის ძალიან შემცირებული იმის გამო, რომ ადამიანს ფიზიკური სამყაროდან, ანუ ფიზიკური მოვლენის დამთავრებისთანავე უჩნდება სურვილი, რომ ეს ფიზიკური მოვლენა გააზიაროს სოციალურ ქსელებში და სოციალურ ქსელებში უკვე მიიღოს ის დაუშვათ ემოცია, მიიღოს ის ნარატივი და ამბავი, მიიღოს ის შეფასება, რომელიც მისი არ არის, რომელიც გარედან მომდინარეობს. Და რომელზე დაკურვებითაც ის შეეცდება, რომ მე რაღაცა ნარატივის მაგვარი შეკრას, ხო? Ანუ ფაქტურად თავისუფლად შეიძლება ვთქვათ, რომ ადამიანს ის, რასაც ადამიანი ის, რასაც უნდა, იმას, რასაც უნდა აკეთებდეს საკუთარ ფსიქეში, თვით დიალოგის და საკუთარ თვითგანცდის, საკუთარ თავში ჩაღრმავების ხარჯზე, ამას აკეთებს გარეთ ძალიან დიდ სოციუმში, უამრავ ხანდახან უამრავ 1000 ადამიანთან ერთად, და ვერ გეტყვით, რომ ეს კარგია თუ ცუდია, იმიტომ რომ აღარ ფსიქოლოგიაში ესე ტერმინები კარგი ცუდი პრინციპში არ არსებობს, ნორმატიული ტერმინებია, მაგრამ მე გეტყვით, რა შეიძლება დააკლდეს ადამიანს, როდესაც ის აკეთებს. მას შეიძლება დააკლდეს საკუთარ თავთან ინტიმურობის განცდა. მას შეიძლება დააკლდეს ავტონომიურობის შეგრძნება, რომელიც არის ძალიან ღირებული განცდები. მოდი საკუთარ თავთან ავტონომიურობის, საკუთარ თავთან ინტიმურობის განცდაზე შევჩერდეთ. ჩვენ ბავშვობიდანვე კონტაქტებით ჩვენ თავს. პრინციპში ეს არის ერთადერთი რამ, რომელიც მუდმივად ამ დაგვდევს, რომელსაც ვერასოდეს ვერ გავექცევით, რომელსაც ვეჩხუბებით, ვედავებით, ხანდახან უყვავებთ, ხანდახან ვაიგნორებთ, მაგრამ რომელიც მუდმივად თან ყავს და რომელსაც ვერანაირად ვერ დავცილდებით, ეს ერთადერთი მოცემულობა, როცა შენ გარდაიცვლები ფიზიკურად, ადამიანი მხოლოდ მაშინ ხდება ამ ორის დაცილება, ხო? ამიტომ ადამიანის საკუთარ თავთან ურთიერთობა ასევე არის ერთი მიმართულება, რომელსაც ჩვენ მთელი ცხოვრება ვავითარებთ. აქედან გამომდინარე, არა მხოლოდ ჩვენ ვიზრდებით როგორც დამკვირვებლები, არამედ იზრდება კიდევაც ის თავი, რომელსაც ვაკვირდებით. ამიტომ ჩვენი შინაგანი დიალოგი, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენი საუბრის უნარი საკუთარ თავთან, ჩვენი თვითდაკვირვება, ჩვენს მიერ ჩვენივე ემოციების ან ქცევის დარეგისტრირება და აქედან რაღაცა დასკვნის გამოტანა, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაციები. ჩვენ ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, მეტაფორული ამ არა, მოდით მომყევით ამ მეტაფორაში, რომ ჩვენს თავებს ვზრდით, ჩვენ თავში ვზრდით ასევე სხვა ჩვენს თავს, რომელსაც აუცილებლად მიმართავთ მაშინ, როცა დაგჭირდება და ამას ვაკეთებთ დღის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ. მიმართავთ კრიზისების დროს, მიმართავთ სიხარულის დროს, მიმართავთ მოცალეობის ჟამს, როდესაც მშვიდად და წყნარად ვარ ჩვენ თავებთან განმარტოვებული და რაღაცას ვეკითხებით, ან და შოთ დიალოგში შევდივართ, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობაა ადამიანის და მინდა გითხრათ, რომ ადამიანის ამ მოცემულობას წყალი შეუყენა ყველაზე მეტად ტექნოლოგიურმა ეპოქამ. Და მთელ მსოფლიოში უკვე არის ესეთი მიმდინარეობა ფილოსოფიური და არა მხოლოდ ფილოსოფიური, ეს ხა უკვე დისკურსში განმოვიდა, რომელიც ამბობს, რომ დიგიტალური მინიმალიზმი ქვია, რომ ეს არის აუცილებელი, რომ ადამიანმა ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტოს, რომ მას საკუთარ თავთან ურთიერთობის ხარჯზე არ საკუთარ თავთან ურთიერთობის ხარჯზე არ უნდა უჯდებოდეს თანამედროვე ტექნოლოგიებთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ჩვენ მექანიზმი უკვე ახსენეთ, ეს როგორ ხდება, ხო? შენ გართმევს საშუალებას სოციალურ ნეტვორკში შენი გამოცდილების გადატანა იმისა, რომ პირველად ეს შენ საკუთარ თავში დაამუშაო და შენი დამოკიდებულებები ჩამოაყალიბო და არა დაუშვათ რეაქცია გქონდეს ვიღაცების დამოკიდებულებებთან და აქტიური ვთქვათ ინტერაქციაში შეხვიდე იმასთან, თუ გარედან რა მოდის და შენი სტორი, შენი ამბავი მოყვე იმის დამიხედვით, თუ რამდენმა ადამიანმა დაგილაიქა, რამდენმა გული დაგისვა, რამდენმა არ დაგილაიქა და მე დაუშვათ რატო არ დაგილაიქა და აქედან გამომდინარე ეს დაუშვათ ისტორია აიღო იმის დამიხედვით, თუ დანარჩენი დაუშვათ 1000 ან 2000 ადამიანი როგორ აღიქვავ შენს ერთ სურათს, რომელიც თავისთავად ლაივს, რომელიც არის სნეპშოტი, უმცირესი ასახვა იმისა, თუ რასაც ქვია შენი მდიდარი გამოცდილება იმ კონკრეტულ ადგილას, ხო? ეს ერთი საკითხი და ერთი პრობლემა. მოდით 14 წლის ბავშვის кейსი კიდევ ერთი კუთხით გავარჩიოთ. ანუ ნახეთ ჩვენ სად ვიყავით. ჩვენ თქვით ესეთი რაღაც, რომ დაუშვათ ამ ბავშვს დავარქვათ გიორგი. 14 წლის გიორგი შევიდა ტყე პარკში თავის მეგობრებთან ერთად. ტელეფონი
ჩავარდა წყალში, გაუფუჭდა. აქედან გამომდინარე მას აღარ შეეძლო, ასე ვთქვათ, ამ ტელეფონით არაფრის გადაღება და ლაივს დადება. Და მას მიეცა შესაძლებლობა, რომელიც ცოტა არ იყოს და გამოიყენა იმის, რომ ბოლოს და ბოლოს შეეგრძნო გაშუალების გარეშე, შუამავლის გარეშე. Რას ნიშნავს ტყეში ყოფნა? Ანუ მან თვალები დახუჭა და ჩაისუნთქა და მიხვდა, რომ ყნოსვით აღიქვავს იმ დავშვათ რაღაც მცენარეებს, ცხოველებს, იმ ბუნებას გარშემო, რომელთაც ის თბილისში ან დავშვათ ნებისმიერ დიდ ქალაქში ამას ვერ აღიქვავს, ხო? Ანუ იმპულსი შემოვიდა მასში, ნამხრივ და ეუცნაურა და დააკვირდა. მეორე მიხვდა, რომ აქ ჰაერი სხვანაირად მოძრაობს და ჩვენ კინესთეტიკ, ანუ კანით სამყაროს აღქმა ძალიან აქტიური გვაქვს ადამიანებს, არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას. მიხვდა, რომ აქ სხეულ სხვანაირად ეხება ჰაერი და საერთოდ ჰაერიც სხვანაირია, სხვანაირად ქრის სიო თუნდაც, ხო? ტემპერატურა სხვანაირია, ან სხვანაირად იცვლება ეს ტემპერატურა, არ არის ეს სტაბილური, როგორც შეიძლება ქალაქად იყოს. Man ვიზუალურად დაინახა, რომ ყველაფერი მწვანეა და თვალი გიჭრელდება ისეთი მწვანეა და ხანდახან ვერ გაშორი, ანუ დისტანცია, შორი დისტანცია თუ ახლო დისტანცია დაიკარგები, იმიტომ რომ ვერ გაზომავ. ქალაქში შეიძლება უკეთესად ზომავს მისი გიორგის თვალი, იმიტომ რომ ქალაქში დაბადებულია, ხო? ანუ უამრავი ის იმპულსი აკრიფა, აუდიალური ეს მოდა, არ ვიცი, შიტების ჭიკჭიკი, სხვა ცხოველის ხმა, ტოტების წვევის ხმა, ანუ ის აი ეს მთელი სიმდიდრე, რასაც ქვია ტყის გამოცდილება. მასში შემოვიდა და შემოვიდა რაღაცა ძალაუნებურად, იმიტომ რომ ნუ მას ყურადღება არ ქონდა სხვა რამეზე გადატანილი. დაუშვათ ესეთი რაღაც მოხდა და ეს იყო ის кейსი, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ დაუშვით ეს ყველაფერი, გიორგიმ ეს ყველაფერი გამოიტანა, მაგრამ მას შემდეგ რაც გამოიტანა, ჩავიდა დაუშვათ ქალაქად, აიღო თავისი მშობლის ან თავისი მეგობრის ან დაძმის ტელეფონი და აი ამ ტელეფონით დაიწყო უკვე სოციალურ ქსელებში იმის მაუწყებლობა თუ რა გადახდა, ხო? ანუ ჩვენ ვთქვით, რომ მისი გამოცდილება, დაშვება ეს ყველაფერი გამოცდილება მეტნაკლება შეუბღალავი იყო. ანუ მისი გამოცდილება იყო უშუალოდ მიახლოებული იმასთან, თუ რა შეიძლება ადამიანმა აიღოს იმ სიტუაციაში. ანუ გიორგი იქ აქ და ახლა იყო და მართლა განისტიდა იმას, რასაც განისტიდა. მაგრამ გარეთ გამოსვლის შემდეგ ეს გამოცდილება მის ფსიქეში გაგრძელდა არა ავტონომიურად, არა ინტიმურად, როგორც შეიძლებოდა რომ გაგრძელებულიყო, არამედ სოციალურ ქსელებში გადავიდა და გახდა, არ ვიცი, საბაზრო, გახდა საქვეყნო, გახდა საუდიტორიო და ყველას გასარჩევი, ხო? ამ შემთხვევაში მას არ დასცალდა ამის გაკეთება. ეს პრინციპში ხარ, რაც მოგიყვეთ, მას ამაც სასამონო დარჟღეს, მაგრამ მინდა გითხრათ თუ ყველაზე კარგი გამოსავალია ხოლმე ხანდახან. იმიტომ რომ თანამედროვე ადამიანში, როგორც დასულში, ასე ბავშვებში, ხდება კიდევ ერთი რამ და ამას ქვია გამოცდილების ვერ შეგრძნება და გამოცდილების, ასე ვთქვათ, გამოცდილება და ჩამოუყალიბებლობა. რას გულისხმობ? თუ კი გიორგის ტყეში შესვლისას თავისი მობილური გაუფუჭდა და მას, ასე ვთქვათ, არ ვიცი, სამყარომ განგებამ აიძულა, რომ მეტნაკლებად შეეხედა თვალებში იმ სამყაროსთვის, რაში შესულიყო გაშუალების გარეშე. ძალიან ბევრ ჩვენთანგან ეს ტელეფონი არ უფუჭდება და ჩვენ შევდივართ ხოლმე ხანდახალ ახალ გამოცდილებაში, ისე რომ ჩვენ გადავწყვეთ, რომ ამ გამოცდილებაში შევიტანოთ ჩვენი სოციალური ქსელები და ჩვენ გამოცდილებას უშუალოდ კი არ ვეკონტაქტებით, არამედ ჩვენ ვეკონტაქტებით გონებაში უკვე იმ სოციალურ გარემოს, რომელსაც ჩვენ უნდა სურათი გამოუდოთ ან ლაივი დაუდოთ. Da is samqaro romoshi chven chevdivat, ikneba es tqe, ikneba es udabno, ikneba es nebismieri sva situatsia, tunda sakhlis, kho? Ari kholod da kholod sashualeba iaraghi imis, rom tema shemovagdot chveni da chven auditorias, anu socialur kselebis auditorias shors. Tsarmoidginet რომ გიორგის ეს ტელეფონი, ვთქვათ, არ ჩავარდნოდა და მთელი ტელეფონი ქონოდა, მაშინ რა მოხდებოდა? ალბათ მოხდებოდა ის, რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში დასრული ადამიანების და რაც ხდება ძალიან ბევრი თინეიჯერის და ბავშვის ცხოვრებაში ჩვენ და საუბედუროდ უკვე, ხო? ის თავის გამოცდილებას ვერ შეიძენა და ბოლომდე, იმიტომ რომ მას გონებაში ექნებოდა ის, რომ აერჩია ის ხე და ის ხედი, რომელიც ყველაზე კარგად გამოჩნდებოდა დაუშვათ სოციალურ ნეტვორკში, შემდეგ დაემუშავებინა ეს სურათი სხვადასხვა ფილტრებით და იქვე მყისიერად, აი რაღაცა რომის კორესპონდენტივით, იქიდანვე გაეგზავნა დანარჩენი სამყაროსთვის და ეგზნობინებინა, რომ აი ხლა ამ წამში მე საძე დაიხედეთ, მე აქვარ და ამას განვიცდი, ხო? ანუ ის უშუალო გამოცდილებას ის უკვე შორდება ამას რო აკეთებს.
მეორე არის ის რომ დაუშვათ მას უნდა აერჩია თუ საიდან შეეძლო დაუშვათ გადაიღო ყველაზე კარგი სელფი. ეს არ ამხოლოდ გარემოსვა სახო, არამედ საკუთარი თავის ასახვა, რა ემოცია გამოეხატა, რა გრიმასა, რა მიმიკა დაედო თავის სახეზე. მიუხედავად იმისა თუ ეს დაუშვათ გრიმასა და მიმიკა რამდენად ეს ვთქვათ ის იყო რა ქვია მნიშვნელოვანი იყო კონკრეტულად ტყეში ყოფნასთან რა კავშირში იყო არაფერთან, ხო? მაგრამ ჩვენ ხო შევთანხმდით რომ მისი ეს გამოცდილება არის მხოლოდ ამხოლოდ იარაღი. ეს არის თემა, რომელსაც შეაგდებ. რეალური ცხოვრება ხდება სოციალურ სამყაროში, ხო? აი, ესე ვუდგები და აი დაბადების დღის გამოცდილება პირველი кейსი, რომელიც მე მოვიტანე, ხო? ზუსტად ესეთი кейსია. და იმიტომ იყო ესეთი რაღაცა დამთრგუნველი, რომ ფაქტორად 4 წლის ბავშვს საკუთარმა მშობლებმა და ახლობლებმა მთელი არმია ყავდა გულშემატკივრების და მომლოცველების წამოყოლილი ბავშვი ჩამოიყვანეს რაღაცა ძალიან ლამას, მოწყობილ, გაწყობილ სასტუმროში, მოუწეს უზარმაზარი ზეიმი, მაგრამ ეს ზეიმი 4-ჯერ გაუმეორეს. ანუ უთხრეს, რომ თუ ზეიმი კარგია, მაშინ თუ კადრშიც ზეიმია. და კადრშიც მაღალხარისხიანი ზეიმია, იმიტომ რომ უკიდურეს შემთხვევაში მაშინ ზეიმი ზეიმად არღებს, ხო? ანუ შენ დაბადების დღეს მნიშვნელობა აქვს, ხოლო შენ ამის აღნიშვნას, ამ მოვლენის აღნიშვნას მნიშვნელობა აქვს, ხოლო მაშინ თუ კი სწორედ და ლამაზი სურათი დადე ამის თაობაზე და შემდეგ უკვე გამომზეურებისთანავე დაიწყე იქვე ბავშვის გვერდზე ლაიქების თვლა და ვინ აი ვინ მოგილოცა და მე ამის კომუნიკაცია, ნახე ვინ მოგილოცა, ნახე ვირგო მოგილოცა, ხო? ანუ თავიდანვე წვრთნი ბავშვს იმისთვის, რომ მისი გამოცდილება არაფერს არნიშნავს. ის რომ ის იმ ადგილას არის და მშობლებთან ერთად არის და დაბადების დღეს აღნიშნავს, აბსოლუტურად უმნიშვნელო მოვლენაა. ამ მოვლენას მნიშვნელობა ენიჭება და ეძინება მაშინ, რაც სოციალური ქსელები ამის თაობაზე გაიქებს. და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, დრამატული რაც ამ кейში იყო ასახული. სამწუხაროდ ჩვენი რეალობა ესეთია და 2016 წლიდან მოყოლებული დიგიტალური ფილოსოფია ქვია, ფილოსოფოსები ამ ნაწილს წამოუწევენ ძალიან ხშირად წინ და ამბობენ რომ სოციალური ქსელები მხოლოდ დამოკიდებულებას არ იწვევს. ანუ ჩვენ თავარი პრობლემა სად გვაქვს ხოლმე რომ სოციალური ქსელმა დამოკიდებულების გამოწვევა ეცეს დღეს ჩავატარე პატარა გამოკითხვა და ისეთი იყო ცოტა შემაზრზენი იყო რას ადამიანზე გავჩერდი ბევრმა უპასუხა, მაგრამ მე სტატისტიკური ანალიზი უკვე 200 ადამიანიდან მოხდა. Ну, აღმოჩნდა რომ 200-დან გამოკითხულიდან ვინც მიპასუხა 140 ადამიანი მხოლოდ 1 ან 2 საათს ატარებს გაჯეტების გარეშე დღის განმავლობაში. მთელი დღე მახვედრობაში არის 16 საათი, როდესაც ჩვენ გვიწავს, ხო? 16 საათიდან მხოლოდ 1 საათი, ან აი ესე მაქსიმუმ 2 საათია, როდესაც ჩვენ გაჯეტი ან არ გვიზუზუნებს, ან გვერდზე არ გვიდებს, ან კომპიუტერში არ ვიხედებით, ან მას არ ვეპასუხებით, ხო? აი ეს 2 საათი და ძალიან ბევრმა დამიკონკრეტა, რომ ეს ჰიგიენური საათები, ანუ მოწესრიგების დროს, ასე ვთქვათ, შეიძლება ტელეფონი ხელიდან გავაგდო და სამწუხარო 200-დან 140, ხო? მაქსიმუმი იყო 7 და 7 და 10 და ეს როგორმა ადამიანმა ის ვიცნობ ორივეს, რომელმაც ეს დაწერა, რომ 7 და 10 საათი შეიძლება რომ არ ვეკონტაქტო ჩემს გაჯეტებს არც ერთს. და როგორ ადამიანები ერთი ქალაგარე ცხოვრობს და რანჩო აქვს და ასე ვთქვათ, რანჩოზე ცხოვრობს და იქ ასე ვთქვათ, ბუნებამ თვითონაც მაგეთო გადასახლდა ალბათ, რომ ძალიან უნდოდა რომ თანამედროვე სამყაროს აი ამ კუთხით გაქცეოდა და ცხოვრება შეეგრძნო. და მეორე ადამიანსაც ასევე ქალაგარეთ აქვს აგარაკი, რომელსაც ახლა აშენებს და რომელში წასვლისაც ის ასაურობდი ქანა არის ჩანს მობილურ ან თვითონ გადაწყვიტა ესე და მას შეუძლია რომ დღეში 6-7 საათი 10 საათიც კი მობილურის გარეშე არსებობდეს, ხო? დანარჩენას ვთქვათ ქალაქად მაცხოვრებელ ადამიანს არავის ეს არ დაუწერია, ერთმა თქვა რომ იმდენს მუშაობ რომ უფლებას არ მაძლევენ სამსახურში მობილურის ხელში ჭერისო და ალბათ რაღაცა სერვისის სფეროში აქვს სამუშაო, ესე ვიგულისხმე მაგის გამო. დანარჩენი ერთმნიშვნელოვნად ჩვენ ტელეფონი განსაკუთრებით, ანუ smartphone-თან ერთად ავშავით ვიძინებთ, ვიღვიძებთ, გვერდზე გვაქვს, უფრო ხშირად ურთიერთობთ ვიდრე მეგობრებთან, კოლეგებთან, ადამიანებთან და ნუ არ ვიცი, ვიდრე დანარჩენ სამყაროსთან. ხო ცოტა ისეთია, ძალიან ძიმე წარმოსადგენია ეს ყველაფერი. მოდით კიდევ ერთხელ გავიმეოროთ თუ რატო უყვები ამას ესე ნეგატიურ კონტექსში. რა არის ის, რასაც მაღალი ტექნოლოგიები და კონკრეტულად სოციალურ ქსელებთან ესეთი პათოლოგიური ჩვენი მოთხოვნილება, ურთიერთობა რას გვიზიანებს? ანუ ადამიანში რას გადაასხვაფერებს ისეც, რომელიც ადამიანს არ ხდის ისეთ მდიდარს, ან ისეთ არ ვიცი, თავისთავისთვის მოსაწონს. რას აკეთებს არაბუნებრივს, ხო? იმიტომ რომ თავისთავად ესე მოცემულობა ტელეფონის 16 საათ ხელში იჭერავს, ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ნუ რა მოხდა? მე
დიდი ამბავი, ხო? არ ვიცი, სამყარო წინ წავიდა და ტექნოლოგიები და ყველაფერი შიგნით გვაქვს, აქედან გამომდინარე, ჩვენი ეს არის extended memory, ანუ გარემო ხსიერებაა და დიდი ამბავი, რომ ჩვენ ესე ვიარსებოთ, ხო? დაუბრუნდები და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ესეთ რაღაცას. ადამიანს აუცილებლად ჭირდება ადეკვატური არსებობისთვის და ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის ორი რამ. ერთი, გარე სამყაროსთან ურთიერთობა, რომელიც მის ფიზიკურს, ფიზიკას, ანუ მის სხეულს გარეთ არსებობს და მეორე, საკუთარ ფსიქესთან ურთიერთობა. საკუთარ თავთან ურთიერთობა, საკუთარ თავთან რამე ტიპის დიალოგი მაინც, ხო? და ზუსტად ის, რასაც სოციალური ქსელები აკეთებს, გარდა იმისა, რომ ჩვენ დამოკიდებულები ვხდებით, როგორც ნარკომანები და უბრალოდ რომ შემთხვევითაც რომ ხელიდან გაგვივარდეს და დაზიანდეს, ჩვენთვის სამყარო ინგრევა, არაფერი აღარ არსებობს, ხო? ამის გარდა, ჩვენ ასევე ვხდებით ადამიანები, რომელსაც არ შეუძლია უშუალოდ შევიდეს საკუთარ თავთან საუბარში, რომელსაც არ შეუძლია რომ უშუალოდ გამოცდილება მიიღოს იმის გარეშე, რომ გონებაში წარმოდგენილი არ ყავდეს თავში 100, 500, 2000 ფრენდი, რომელიც ამ გამოცდილებას შეუფასებს. ჩვენ წინ ვებინარზე ვილაპარაკეთ ესეთ რამაზე, რომ ადამიანი როდესაც იზრდება პატრიარქულ გარემოში და კლანურ გარემოში და ხანდახან არაკლანურ, მაგრამ დამთრგუნველ კულტურასა და გარემოში, იმას რაღაც ეტაპზე გარეთ კი აღარა აქვს უკვე თავისი კრიტიკული ხმა, ანუ პატრიარქატი გარედან კი არ უკანახებს რა გააკეთოს. არამედ ინტერნალიზებული აქვს, ანუ შიგნიდან ყავს და მის წარმოსახვას და გონებაში ისე არის ათქვეფილი, რომ მას საერთოდ არ ჭირდება გარედან ნებისმიერი ციციკორას მითითება იმის რა ქვია გარშემო, რომ შერცხვეს თუ არ შერცხვეს ამ სიტუაციაში, გონებაში უაქტიურდება ეს ყველაფერი და აი ეს მსახურალი ხელი გონებაშივე დასტაცებს ხელს და აკე არ უჩი განაცდევინებს საშინელ ემოციებს და უთრგუნავს სილაღის და სპონტანურობის განცდას, ხო? ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ადამიანის ფსიქეშია დასახლებული ის, რაც ყველაზე მეტად ჩვენ გვთრგუნავს, ხო? ეს არის ჩვენი შინაგანი კრიტიკული პატრიარქული ხმა, რომელიც ბავშვობიდან ესე მყარად არის ჩაცემენტებული, რომ ხანდახან, არ ვიცი, 40, 50, 60 წლის ასაკში იწყება ამას დაბრძოლას და დიდი ხნის ბრძოლის შემდეგ მხოლოდ წარმატებას აღწევს. გადავდოთ გვერდზე ახლა პატრიარქალ და კულტურა და მოდით შევხედოთ სოციალურ ქსელებს და მაღალ ტექნოლოგიებს, ხო, რომელიც ის მოიტანა. იგივე ხდება. იმიტომ რომ გარედან სოციალურ ქსელმა ან დაუშვა ნებისმიერ გაჯეტმა შეიძლება დაგიძახოს, მოწყობილია ესე, რომ შენი ყურადღება მიიპყროს, ამაში არის თანხა ჩადებული, სპეციალურად არის გახდილი ადიქტური. ეს არის მათი ბიზნესის ლოგიკა. მაგრამ მეორე მომენტი ის არის, რომ ეს საერთოდ აღარ გჭირდება, იმიტომ რომ შენ ტვინში გადმოინაცვლა უკვე იმ მოთხოვნილებამ, რომ დიგიტალური სამყარო და ვირტუალური სამყარო მუდმივად შენში იყოს წარმოდგენილი. შენიდან არაფერი აღარ დარჩება, თუ კი შენი მობილური წაგართვეს, იმიტომ რომ მთელი შენი ცხოვრება, მათ შორის ფსიქოლოგიური ცხოვრება შიგნით გაქვს მოთავსებული, ხო? და რაც ყველაზე უარესია, ამ დროს ადამიანს დაავიწყდა, რას ნიშნავს საკუთარ თავთან მარტოდ დარჩენის ინტიმი. და საკუთარ თავთან მარტო დარჩენის ინტიმში რას გულისხმობ, იცით? როდესაც ტელეფონ გამორთულ ტელეფონში დავშოთ მუდმივად არ ნათდება რაღაც და არ გეუბნება რომ მე შემომხედე, როდესაც ყურში არ გესმის, თუნდაც მეზობელი ესეხინა, ოთახინა რაღაცა ზუზუნი, რომელიც ყურადღებას გადაგიტანინებს, ხო? ინგლისურად ამას ქვია uninterrupted self time. ანუ დაუნაწევრებელი თვით საკუთარ თავთან ურთიერთობის დრო. და ესეთი ურთიერთობის დრო, როგორც აღმოჩნდა, ძალიან ცოტა გვაქვს და ეს საკმარისი არ არის და აი ამ ურთიერთობის დროსაც რამდენად ვახერხებთ იმას, რომ საკუთარ თავებთან ვიყოთ წარმოდგენილები, აი ეს არის ძალიან საინტერესო, ხო? ამიტომ ის, რასაც ადამიანის ფსიქე ეყრდნობა, ეს არის საკუთარ თავთან ინტიმი და რომლის შედეგადაც ადამიანი შედის კიდევ ერთხელ ამ საკუთარ თავთან დიალოგში და ვითარდება შენი შინაგანი ხმა და შენი, მოდი ვთქვა, შინაგანი მე, ეს მეცნიერული ტერმინი არ არის, უბრალოდ ასე ვამბობ, რომელსაც შენ შემდეგ საყრდენად იყენებ და ორიენტირად და კომპასად დანარჩენ ცხოვრებაში, ხო? აი ამის გავითარება არ ხდება. ამიტომ თანამედროვე ადამიანში ყველაზე მეტად რით მომმართავენ, ხო? რა ვიცი, ასობით წერილი მოდის, ნაცნობებით შეიძლება რომ დავშო დავილაპარაკოთ, მოვიდეთ, ასობით ტრენინგია, რომელსაც ერთსა და იმავეს ამბობენ. სხვადასხვა საკითხზე შეიძლება ელაპარაკონ, ამბობენ ერთსა და იმავეს, რომ ვერ გაუგიათ სამყაროსთან ურთიერთობაში და ზოგადად ადამიანებს არსებობისას, რატომ არიან ასეთი უბედური.
ფოტოგრაფი. იმიტომ რომ ძალიან ხშირად მათ მდგომარეობას არ აქვს ობიექტური მიზეზი. ეს არ არის ობიექტური დრამა ან ტრაგედია. ეს არის დაუშვათ სამსახურის დაკარგვიშიში, ეს არ არის ხშირად ურთიერთობების დაკარგვიშიში. არამედ ეს არის მდგომარეობა, როდესაც შენ ვერ შეგიგრძნია ცხოვრება, როდესაც შენ ამბობ რომ ცხოვრობ, მაგრამ ვერ გრძნობ ამას. ბედნიერი კი როგორ არა, ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ ფიქრობ რომ ვარ, იმიტომ რომ ვერ განვიცდი. აა, უნდა განვიცდიდე კიდევაც. Ძალიან საინტერესოა ხოლმე ამ დროს რა მოდის ადამიანებისგან და ამ დროს წამოვიდა ძალიან მაღალი შფოთვა ასევე აბსოლუტურად ყველას არის ძალიან მაღალი შფოთვა და ადამიანები ამბობენ რომ ეს არის რა თქმა უნდა კოვიდის პერიოდში რაღაცა სიკვდილიანობა გაიზარდა დაავადების შიში და ნუ ეს თავისთავად ზრდის შფოთვის განცდას როგორ შეიძლება რომ შფოთვა ადამიანმა შფოთვით ამ ყველაფერს არ უპასუხოს ხო სიმშვიდე გაქრა სიმშვიდე აღარ არსებობს როგორც ესეთი არ ვიცი ვიში უნდა იპოვოს რაღაც ალბათ ეს არის ბრძენი არსებობს სადმე გამოკეტილი რომელიც სამყაროს აზე არ არის და სიმ შუდა შეიძლება იქ მოვიპოვოთ გონებას ჩვენ ესე წარმოგვიდგენია იმიტომ რომ სიმშვიდე ის არის რაც მენიუში დღეს აღარ არის და ვეღარ იქნება ხო აი ეს ყველაფერი არის შედეგი იმისა თუ ჩვენ დღეს როგორ ცხოვრობთ მაგრამ ამის გამო ჩვენ მარტივად ამ რეალობას ჩვენ მარტივად არ აღვიქვით ეს არის ძალიან მძიმე და აი ის რომ ჩვენ სიმშვიდის განცდა არ აგვაქვს ის რომ ჩვენ თავშენ მოსვენების განცდა არ აგვაქვს კაი სიტყვა ეს ხშირად ამბობენ ხოლმე რაღაც აი თავის თავადობის შეგრძნება არ აგვაქვს ინტიმურობის განცდა სიმყუდროვის აი მოკალათების განცდა არ აგვაქვს არამედ სულ რაღაც ეს ის ვართ რა ქვია მაღალ ტონებში ვართ გადაწყვეტილი დავქრივად გიჟებივით რაღაცას ვიგონებთ მოდუნება გვინდა ვერ ვდუნდებით ხო აი ეს ყველა ფერი არის მათ შორის იმის დამსახურებაც, რომ ჩვენ ჩვენ თავთან ურთიერთობის მაგივრად კარებს ხსნით, ჩვენი ასე ვთქვათ, ფსიქეს კარებს და შემოყვავს დანარჩენი სამყარო და ატალახებული გვაქვს ის სივრცე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ორ ადამიანს უნდა ქონდეს დათმობილი, ეს არის მე და მე და რომლებიც ერთმანეთში უნდა საუბრობენ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ვებინარის თემას ჩაუყევი და მე მგონი ბოლოში გავედი და ეხლა ნახოთ აბა თუ კითხვები გააქვთ მოწერილი შევეცდები რომ თქვენს კითხვებს უპასუხო და არ დავამთავრო ვებინარი ისე რომ უპასუხოთ ვინმე